უსაფრთხოა თუ არა გორში არსებული ხიდები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მდგომარეობა საგანგაშოა და ნაცვლად პრობლემის მოგვარებისა ხელისუფლება ხელფასების გაზრდით არის დაკავებული. ოპონენტების ბრალდებას არ იზიარებენ მერიაში და გვარწმუნებენ, რომ რეაბილიტაცია მხოლოდ ერთხით შესაძლებელია და პრობლემა მალე აღმოიფხვრება. 1904 წელს აშენებული ეგრეთ წოდებული ძველი ხიდი, რომელიც სადგურის დასახლებას ქალაქთან აკავშირებს, ახლა ასე გამოიყურება. დაზიანებულია მოაჯირი, საყრდენის სვეტები იშლება, რკინის კონსტრუქციას კი ჟანგი მოეკიდა. ხიდი, რომელზეც დღის განმავლობაში ათობით ადამიანი გადაადგილდება, გორელების თქმით, შესაძლოა ქალაქში დიდი უბედურების მიზეზი გახდეს. ალბათ სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ესეთ დაზიანებულ ხიდებზე და სხვადასხვა ნაგებობებზეც. საკმაოდ სახიფათოა და ადამიანების ჯანმრთელობაც და სიცოცხლეც რისკის ქვეშ დგება და ალბათ საჭირო რომ შეკეთდეს. დანგრეულია ორმოები არის აქეთ იქით. და საფრთხე არის? საფრთხე არის, აგერა საფრთხე არ არის, მაგრამ ისა რას თავი მახსოვს, ნუ აი ესეთი პრობლემა სულ ამხიძე. მეტიაფი. შეხედი, აჰა, გახედი, მოგზებს გახედი, იმას აკენო, რა საგავს. აი გას, ხოლმე იარფი. პატარა მანქანა გადადის თურა ზანზარებს ხიდი, ნუ იმას აშვები, დრაჟენი აქვს. რეაბილიტაცია უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ სხვებისთვის არის საშიში. და რა ვიცი, თუ გააკეთებენ, კარგი იქნება. ეგრეთ წოდებული ძველი ხიდი ქალაქში ერთადერთი არაა, რომელიც დღითი დღეს ზიანდება. როგორც ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, სავალალო მდგომარეობაშია 60-იან წლებში აშენებული ხიდიც და ყურადღებას არავინ აქცევს. ბეკა ქორჩილავა ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ ხელფასების მომატების სანაცვლოდ უბედური შემთხვევების თავიდან ასაცილებლად დანგრევის პირას მყოფი ხიდების რეაბილიტაცია დაიწყოს. არსებული ყველა ხიდი სამწუხაროდ სავალალო მდგომარეობაშია და დროულად საჭიროებს მიხედვას და რეაბილიტაციას. აქ ამ ხიდებზე ყოველდღიურად ათობით და ასობით ადამიანი გადაადგილდება და ამ ადამიანების სიცოცხლეს და უსაფრთხოდ გადაადგილება საფრთხე ემუქრება. თუ დროულად არ მიიღებს მუნიციპალიტეტის მერია ზომებს და დროულად არ ჩაუტარებს რეაბილიტაციას, უახლოეს პერიოდში ალბათ მივიღებთ ფატალურ შედეგს. გორის მერიას ინფრასტრუქტურული პრობლემების აღმოფრისკენ მოუწოდებენ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც. ისინი მერიის მხრიდან ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ გორის მუნიციპალიტეტში ამ კუთხით პრობლემები ბევრია. უმრავლესობაში კი აღმასრულებელი ხელისუფლების პრიორიტეტებს იზიარებენ. რა თქმა უნდა, პრობლემები მუნიციპალიტეტში, გორშიც და სოფლებშიც ბევრია, თუმცა ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს, რომ პრობლემები პრიორიტეტულად იქნას აღმოფხვრილი. 2018 წლის ბიუჯეტიც მოგეხსენებათ, სწორედ ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით არის უფრო პრიორიტეტულად დაგეგმილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ წელს შესრულებული პროექტები ძალიან დიდ შვებას მისცემს ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობას. და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ოპოზიციაც, ოპოზიცია უბრალოდ, რომ მეუდიდოთ ხელისუფლებას, თუ რა არის აღმოსაფხვრელი, რა თქმა უნდა, ეს ხიდი იქნება, სახურავი იქნება, ლიფტი იქნება, თუ სკვერები იქნება. ყველაფერი ჩვენ ვალდებულები ვართ, მიუთითოთ მართველი ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, და აღმოფხვრან ეს პრობლემები. რა თქმა უნდა, მიზანი მიმართულია. უნდა აღმოიფხვრას ეს პრობლემები აუცილებლად. ხიდები, რომ რეაბილიტაციას საჭიროებს, ადასტურებს ქალაქის მერიც. კონსტანტინე თავზარაშვილი ჯერ მხოლოდ ეგრეთ წოდებული ძველი ხიდის რეაბილიტაციას გეგმავს. ეს ხიდი არის უძველესი ხიდი და ერთ-ერთი უნიკალური ხიდია თავისი არქიტექტურით. აქედან გამომდინარე, ჩვენ მალე დავიწყებთ ახლა სამეფო ქუჩის რეაბილიტაციას და გვინდა, რომ რადგან სამეფო ქუჩის რეაბილიტაცია მოხდება, გვინდა, რომ მივაბათ ეს ძველაგრეთ წოდებული ძველი ხიდის რეაბილიტაციას გავაკეთოთ, მაგრამ ეს ჩვენ ძეგლთა დაცვის სააგენტოსთან გვინდა შევათანხმოთ, თუ რანაირად უნდა მოხდეს. ისინი მოგცემენ ალბათ რეკომენდაციებს და ამ რეკომენდაციების მიღების შედეგად ალბათ უკვე ვიფიქრებთ, რომ ძველი ხიდის რეკონსტრუქციას და რეაბილიტაციას გავაკეთოთ. ხიდების რეაბილიტაციისთვის თანხები 2018 წლის ბიუჯეტში ასახული არ არის, თუმცა მერიაში განმარტავენ, რომ საჭიროების შემთხვევაში თანხებს გამონახავენ.